ლაშა გაიღვიძე, გიორგის მამო აღარ არის, ლაშა გაიღვიძე. ვაი! სიცოცხლეში ხო უცნაური კაცი იყო, მოკვდა და მაინც არ მოიშალა ეს უცნაურობები. მე ნორმალური ხარ, მიცვალებულს ეგრე ლაპარაკი შეიძლება? და მიცვალებული რომ დადის ეგ შეიძლება? ფიქრობ, რამდენი ხალხი ჩამოვიდა ამ ხელა გზიდან და რა უნდა უთხრა, ეხლა მიცვალებული წავიდა, ქელეხი აღარ იქნება. ეხლა ეს თუ ბაბუაჩემთან წავიდა და მდინარეს თავზე დაადგა ისო და მოუკრავ ესვრი რაღაცას. თავს ესვრი გეუბნები ეგრევე. რა მოკლავ? მობილურის ნომერი გავიგო, დაურეკო და გვეტყვი სად არის, ჰა? ეს ვერ არის, ხო? მე მაინც გონია რომ შორს ვერ წავიდოდა. და რა იცი? რას ქვია რა ვიცი, კაცო, 108 წლის არის თამკვდარი, რა ვჭიჭი? თუ წავიდა, წავიდა, კარგი, მაგრამ ეს კუბოს წადება რაღა იყო ეგ რაღაცა. ეხლა თავის სახში თამკვდარია? კარგი, ხო, ბაბუა შენი რო მკვდარია, მაგას ულოცავ.